Mzien dau shwen yer dilas Emilim gairu iza dat kwa. Rahat saminda. Magram raminda. Ai minda ubrald arvici raminda. Raminda. Mem goni rahat sam chirs magram arvici ram chirs. Deda! Zustat igive azrebi azuhebde Emilias dedas. Rahat saminda. Magram arvici zustat ra. Levan! Emilias mamas მთელი ღამე აღეძინა კითხვაზე პასუხის ძიებაში. Რაღაცა მინდა? რაღაცა მინდა, მაგრამ არ ვიცი რა მინდა. დანიელას ეს კი რაღაც უნდოდა, მაგრამ რა უნდოდა არ იცოდა. ემილი, შენ რა გინდა? არ ვიცი რა მინდა. შენ რა გინდა? არ ვიცი. Უცნაური დილა იყო ემილიას ოჯახში. Რა დაგვამართა, მე მგონი რაღაცა მოგვივიდა. ვაიმე! მე მგონი რაღაცა ვირუსი გვაქვს. დაგმეხმარე რამე გააკეთე შენი მიწაი. დავშიდით. ოო. მე ვიცი რა უნდა ქნა. ოჯახის ექიმს უნდა დავუყურო. ექიმო მარია, რაღაც უცნაური ვირუსი შეგვეყარა. გიხვეწები ცოტა მალე მოგზადეთ ჩვენთან. და რა თქმა უნდა ექიმი მაია წამში გაჩნდა. აბა, შემომხედეთ. დიდი გაღეთ. შეისუნთქეთ. ამოისუნთქეთ. შეისუნთქეთ. ამოისუნთქეთ. ყველა ფერი გასაგებია. გემხმარეთ კიბა. ან გემხმარ გინდათ. კი, მაგრამ არ ვიცი გინდა, მაგრამ არ ვიცი რა გინდა. მე ვიცი თქვენ რა გინდათ. თქვენ გინდათ სამეფო თაფლი. სამეფო თაფლი? სამეფო თაფლით უნდა დაიწყოს ყოველი დილა. ის ძალიან გემრიელი და სასარგებლოა. ის ენერგიის მომცემია და ემილი ონლაინ გაკვეთილებზე აღარ დაიღლები. სამეფო თაფლი გააძლიერებს იმუნიტეტს და ვერანაირი ვირუსი ვერ მოგერევან. აა, ეხლა მე ვხდი რაც მინდოდა. მოგწონთ? ნახე, რა მხელა არჩევანია. ტან, შენ რისი გინდა? ნუშის, მიწის თხილის, ნიბზის თხილის, ყველაფერია, მე მგონი. ნუშის. ნუშის. აი შენ ნუშის. შენ კიდევ რა დააგემოვნე? მე. კერჩა მიწის თხილის. აი საინტერესოა, მეც მაინტერესებს. პატარა ზომის უფრო მეტია. აა, პატარა ზომისაც არის? კარგი, მაშინ მე დავაგემოვნებ. კიდევ რა გვაქვს? ეს ჩოლებრი თაფლია, რა მხელა? კიდევ არის ნიგვზის. კიდევ არის ზესუბზირის. გონი არის პატარა. კიდევ არის შერეული. ძალიან დამაინტერესა. დავაგემოვნოთ? ხო, მგონი შენი შერეული კარგი იქნება, გემრიელი. ნახოთ, ნახოთ. ნუ როგორ? მაგარია? აი ის არის ზუსტად ემილი რაც მინდოდა. ძალიან გემრიელია. აბა თქვენი? რა გემრიელია?
არა მინდოდა. Emily, შენს გასინჯე? ჩემი დროც მოვიდა. Танице მიყვარს მიწის თხილი. Ai, ეხლა უკვე მივხვდი. ყოველი დილა უნდა დაიწყოს სამეფო თაფლით.